ციხის სკანდალური კადრების ავტორი საქართველოში დაბრუნების შემდეგ სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში პატიმართა წამების შესახებ აქამდე გაუხმაურებელ დეტალებს მაესტროს უყვება. ექსკლუზიურ ინტერვიუში ვლადიმერ ბედუკაძე აცხადებს, რომ მსჯავრდებულთა არაადამიანური მოპყრობა ყოფილი მაღალჩინოსნების დაკვეთით და მათი მონაწილეობითაც ხორციელდებოდა. ვლადიმერ ბედუკაძეს მაესტროს კორესპონდენტი თიკა ანტღულაძე ესაუბრა. Кираос გადახდისა და გამოძიებასთან თანამშრომლობის პირობით პატიმრობიდან გათავისუფლებულმა ლადო ბედუკაძემ მაესტროს ციხეების საქმის შესახებ ახალი დეტალები გააცნო. ციხის ცნობილი კადრების ავტორმა ვიდეო ჩანაწერების დაგეგმვისა და შემდეგ მისი განხორციელების პროცესი გაიხსენა. Ამბობს, რომ პირველად ასეთი ჩანაწერების მომზადება სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში ალექსანდრე რუხაძის დირექტორობის დროს დაიწყო. ციხის ყველა თანამშრომელს კი პატიმრების დაშანტაჟებისთვის ჩანაწერის მომზადება დაევალა. ციხის ყველა თანამშრომელი მიუღია მონაწილეობა ერთხელ მაინც მე დამოწმინდა იმაში რომ პატიმრის მიმართ არ განუხორციელებია ფიზიკური ზემოქმედება თუმცა ერთადერთი საშუალება და ფორმა პატიმრის მიმართ საპროფესიონალო თანამდებობის თანამშრომლის მიღებისა იყო შეკითხვა ერთი უბრალო პატიმარც ემ თუ არა დაარტყავ თუ არა ხელს ნუ ეს არ იყო მთავარი იყო ჯგუფი ყავდა განსაკუთრებული ზონდერ ჯგუფი ყველა დაწესებული დირექტორს თქვენ იყავით ამ ჯგუფში თუ განსაკუთრებული ნდობით რატო სარგებლობდით არა მე არ ვსურგებდი განსაკუთრებულს რომ მე როგორც ოპერატიული მორეგეს ან როგორც მე მევალებოდა პატიმრის დაწესებული შემოსახლებისა და გასვლის პროცესის გადაღება რეფორმებს მიმართავდნენ წამების დროს ეს იყო დადგმული სცენა თუ რეალურად ასე ცხდებოდა ხოლმე დადგმული სცენის გასაღება ახლა რეალურად აწყობთ ნაციონალური მოძრაობის ნაციონალობას მაგრამ წამების ფორმებს და მეთოდებს იქ უბრალოდ ადამიანის ფანტაზიაზე იყო დამოკიდებული რამდენად ფანტაზიის იყო ადამიანი მდიდარი არანაირი შეზღუდვა არ არსებობდა ასეთი ქმედების აღკვეთის უფლებამოსილი პირები ლადო ბედუკაძის თქმით პატიმრებს თავადაც აწამებდნენ ციხის ყოფილმა თანამშრომელმა აქამდე გაუხმაურებელი ყოფილი მაღალჩინოსნები და მათ შორის ქვეყნის პრეზიდენტიც დაასახელა რუსეთს მოხდა ცნობილი ბუნტი ციხის გადმოყვანის ბაჩუ ახალაია პირად დაწესებულდა პირად მონაწილეობდა პატიმრების წემაწამების ფაქტებში და პირადად აუპატიურებდა პატიმრებს ბაჩუ ახალაია იბატონ პირად და მიიღებდა ამ კადრებს შენაგ იუსტიციის თუ მაშინ სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის პრეს-ცენტრი. როგორ ფიქრობთ, პრეზიდენტმა იცოდა ამ კადრების შესახებ? რა თქმა უნდა, იცოდა, ყველაფერი იცოდა. გოთები ხდება, რა თქმა უნდა, მაისაიაზე, ვახტანგ მაისაიაზე. მიხეილ სარგაშვილის ხრიდან? დიახ, ხას მიხეილ სარგაშვილის ხრიდან. პირადად მიხეილ ვახტანგ მაისაიაზე დაადასტურებს ამ ფაქტს. ნომერები ბეშულის ხშირად ყოფილა და ცებულობაში ბაჩუ ახალაია თავდაცვის პენსიონის პერიოდში ხშირად მოსულა და დასრებია უნახავ სიტუაციასა და პრობლემებში. მე ხშირად მეკითხებიან ხათუნა კალმახერიძე და შაშკენძე თუ მიუღია მონაწილეობა, მაგრამ მიუღია არნიშნავს იმას, რომ არ იცოდნენ ეს ფაქტორი. ლადო ბედუკაძის განმარტებით ამნისტირებული პატიმრების ნაწილი მზადარის წამების შემსრულებლისა და დამკვეთის შესახებ თავადაც ისაუბროს. ბედუკაძეს ჩვენ ისიც ვკითხეთ, თუ რატომ გადაწყვიტა ამ კადრების გახმაურება არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე. იმ დროს პრეზიდენტი საერთოდ იყო პოლიტიკაში გამოჩენილი, აი ამ თუნდაც აი ამ კადრებიდან გამომდინარე, არანაირად არ უკმე დიდი ხნის განმავლობაში დაადასტურა კიდევაც ჩვენ მეგობარმა ლევან გოგიჭაიშვილმა. ლადო ბედუკაძის განმარტებით ახალი ფირები, რომელიც წინა საარჩევნო პერიოდში არ გავრცელებულა, პროკურატურას გუშინ გადასცა. წამებაში ბაჩუ ახალაიას მონაწილეობის ამსახველ მასალაზე კი ხელი არ მიუწვდება. ციხის კადრების ავტორის თქმით, ეს ვიდეო კადრები გამოძიებას პატიმრობაში მყოფ ყოფილი მინისტრის არქივში შეუძლია იპოვოს.